شن دروس اخوت هاگو چهید از آرمو گودگنس ترادیسی ولاد ده مگو قبلا رگور شبه برزولت آخالیت لی شم دک داغرو ویل صدای قسط زدمت کیلوگرمیب سانگرمیب ستا کاموگه سالم بید سعی تو دند شبه برزولت تو آن نشون میلاد سعید ورد خلا سیزار ماتس ما بعدی کیلوگرمی بیارم گام خسنا سیزار ماتس استان برزولت اون دوست بیست راگوات تو خب سیز گوشنده با مگر راوند دوست آستی تون گوشت پس رگوره خسته ارگت قبشن عربی آخالیت لی سرت کدغلی سرت زدم تی کیلوگرمی بیست عرب ای اخو مودی ویسا ابرو تام تم از میرگورت سویت کنتویسات درس پیرویلیت خیا خوش ساموشاو پیروی خیلی داد رگور دایت خت مشابه. سیمات لگید خیلی داد صدای چی دمی مگید. خدا سیزار مزه. آره من اموو پرندی مرت صد اموو پرندی مگرم را مو پرندی مرم. آره من میبومینات را جالیان دا من مخند سیمات لیرون. من خنات را مو پرندا مشابه. سخوت شوریس ای چه مسیرگلیف میت درست صدای مرتالی رو گید خت کامی چرده کاخوی زباد ره. تن مگه خسنه به زمتاریا گارت تولیا سیبنلیا مگرم نور اگه تن دخه پاسو خیز قبول بیشتر زنوب خویل از گاو چی نیست هم سخوره بشه اونه زاویده رد کماآوده مگرم ای رگر شاید لبر رو آویم غلط موتیواتسیا رو داو برونده تن دخس است اول بیشکان صبح بیدن مگه رچو رژیم سر نمیاد ساموشا دخس کداآو تخت ایرا موفی خوانه دلیل سعیت ارسو آدمیانی رو ملتان ارتد از زمت مزه ویسا او برف دیساریس ایلیا اونیورسیتیس پروفسوری استودیاشی می‌داد خواب تورنیک گورلز دماستن ویساو برا دائم تماس رگر کان بیت خود رگر آبی مخلوط گان خواب دیلم شد ویسا تورنیک ایم دیما گسترم ایم چه وسایل بکت خواب پرپسیسیا گذاشته با تو آرخارتی مشابه تورنیک تورنیک استان ویساو برا تام تماس داد به ورز زلی نسیت ساینترسون نیوانس مومی خواهد تورنیک مادی چونی ما خوربالی قوی خورب است رگر آبی مخلوط موتیواتیا گانس خواب رگر داو برندن ساموشا و روتین است. زنی ساینترسوی شم آستی تم بیم نیشنالوانی خامه صلیست آساتس کشیان صلیست آساتس روشی را تکنات آخه زنی اتکه بده قیلا تابی ساکسوم را گذاشت کمکتولی میزنه. تا اونجا توشی اتکه لاری نیشنالوانی است. بله بله ارتباط پیوی تهم آری سرت داشتن برای ارتباط هم دیگه تابیش شوند صتا گازار ماتستی میتونم روم کویان ویدی نمیدید کویان ویخوی زنی تاکه تو ساکر توشیچ آربی مخمر بایگو آلکوهولیست است پیکولی ام تو زمان نشنوانی رو گذاف خدات کیده داد تا ویدن تا ویدس خود اولیت از اوت دسامیت سالی اون کاریر ولاد تا گانمی تره بیشتر سمتورا قلا پری ام تخوره باشی ایبته بایزرت بکنه به چند ساس رو بیتر دبیتا تی تو اولیت سالی تی تو اولیت وی تی تو اولیت رو چه امدا کامو کنن تیمیسته شو هرچه زب کانمی تر دت امیش توش قلا سمت تاب خمر به تو چون اوت سبات کوتنه مرا قطعات دیپیس میز نبی دبیت قطعا اولیت از اوت دسامت سالس میمیدا مرا قطعات کنکرتوس می وقتی مرا قطعات کنکرتولی گاوکتها حتی من از چهامت زدم نشنوانی می‌دونم رام روده سطح می‌زنم چهامت زد اسم دامه خبر باید مشور کافا کنترل می‌کنه با تو آرا راحت سیت آپس پروگرسی اسم می‌زنی آن رو دای از گلوبالوری مگری تا می‌نخس خواست که کرد نمی‌شیر هم می‌زنم پسی سخن نداشتم سخت است دیگه با سخت است دیگه با آره اون پروگرامی آن رو دای خواست درست نیستم اون پروگرام تا داد صنعتی داغ نبود. اما پیروی ما کرد. کسی سوال می‌کرد. سوال می‌کرد. پیروی آن بود. صنعتی داغ. صنعتی داغ لباق یاره لیس میزانی. اما کنکرتولی کیلوگرمی رو پیو بیفتد می‌میده اولیت از اوت دسامت است. تا ویکلت صنعتی شویدی ترمتی اوت داری که چنین رام دنی کیلوگرمی تیم دارم میره می پروگرسیو کنترل رو ایام شویدی کیلوگرمی دن رام دنی داویکلی تا آرا سوگاد داویکلی. اما می‌دانم ایام کنکرتولی شویدی کیلوگرم دارم می‌تونم میزند کنده تا سخولی رام دنی داویکلی. اصلا میزانی اون دایکو ساخت سبد کنکرتولی تا ساخت سبد ترکت تیپیس. نبیچه بودن گذاشت کات. تعداد کنده نبیچه بودن گذاشت. دارم دست کاتم. مگر اول شباتیدن، اتاق شباتیدن، خود شباتیدن داوران نبب موت سواز تازه راحت مامان چرست. بارچیست. بارچیست. فردا خواب دایت که. راتم دکاده دادم. تورنیک استیک ایت خواهم کشتم روبریکاس کویا شنید را.
ჩვენი დრო რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის, რომ აი დღეში მინიმუმ 15 წუთი მაინც გამოყოთ ჩვენთვის. ჩვენი დრო რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ ავამახლოთ мотиваცია იმისთვის, რომ აი უკეთ ვიმუშაოთ, უკეთ ვივარჯიშოთ, უფრო კარგ ფორმაში ვიყოთ. აი ეს დრო როგორ გავანაწილოთ? თან დღევანდელ დღეს ცოტა უკმარის არ ყოფნის საკმარისი დრო საკუთარი თავისთვის. კარგი სათაური ქვია თქვენ რუბრიკაზე, იმიტომ რომ დრო არის ერთადერთი რესურსი, რომელიც შეზღუდულია, იმიტომ რომ 15 წუთია და შეზღუდული გაქვთ და ეს 15 წუთი აღარ განმეორდება, აღარასოდეს მეორდება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეფექტიანად გამოვიყენოთ ის პერიოდი, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ კონკრეტულ მონაცემში, კონკრეტულ მომენტში, იმიტომ რომ ამ დროს ვერასოდეს ვერ დააბრუნებთ და ვერასოდეს ვერ გააკეთებთ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ შენ თვითონ შენ თავს არ დაუწესო რაღაცა ტიპის ჩარჩოები. ჩვენ ადამიანებს გვაქვს ეგეთი ტიპის რაღაც დასწავლილ უსუსურობას ვეძახით. რა არის დასწავლილი უსუსურობა? რა არის ახლა დასწავლილი უსუსურობა? ერთ-ერთი პატარა სამეცნიერო თემიდან დაგვესწრებოდა და ასეთი ტიპის ექსპერიმენტი ჩაატარა ერთ-ერთმა შინაურ ცხოველზე. ძალიან ცუდია, რომ ექსპერიმენტებს ატარებენ შინაურ ცხოველთან, მაგრამ მოხდა ეგეთი რაღაცა. ერთ-ერთ გალიაში ყავდა ჩასმული ძაღლი, რომელსაც მიუტანეს საკვები და ამ საკვების შეხების დროს ძაღლს არ ტყამდა დენი, რა ძალიან ცუდია. მეორედ კიდევ ანალოგიურად მიუტანეს და კიდევ დენმა დაარტყა და მესამედ, მეოთხედ, როდესაც უკვე კიდევ მიუტანეს საკვები, ძაღლმა აღარ სცადა. იმიტომ აღარ სცადა, რომ მან დაისწავლა, რომ თუ რაღაცა მისანს ვერ მიაღწია, ცუჩედექს მიიღებდა და უკვე აღარ სცადა. შემდეგზე მიუხედავად იმისა, რომ მეხუთე, მეექვსე და ასე შემდეგ მცდელობის დროს იგივენაირად გემრიელი ხორცი მიუტანეს, მაგრამ აღარ უტანდა დენი. ამიტომ ჩვენ ხშირად ცხოვრებაში გვემართება ისა, რომ ვისწავლით უსუსურობას. ანუ ჩვენ ცხოვრებაში ფიქრობთ, რომ ეს არ გამომივიდა, მე არაფერი არ გამომივა, მე კიდევ ვერაფერს ვერ ვიზამ, იმიტომ რომ ჩვენცაა და ამიტომ საკუთარ თავს ბლოკავთ. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცას ერთჯერ ვერ მივახცევთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ერთხელ არ გამოკვია, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა წარუმატებლობა გვექნება, ამაზე არ უნდა დავკონცენტრდეთ, უნდა ვიფიქროთ ყოველთვის მომავალზე. ყველაზე ცუდი და ყველაზე პრობლემატური ის არის, რომ ადამიანები ხშირად ფიქრობენ იმაზე, რა კარგი ცხოვრობენ წარსულში, რა კარგი იყო ყველაფერი წარსულში, რა უფრო ნეგატივზე ფიქრობენ, რომ აი ეხა და მომავალში. იმას კი არ ფიქრობენ, რომ დღევანდელი დღეს ეს წუთიც ერთი საათის მერე შეირგე ეს წუთი, ხა? ეს წუთი შემდგომში წარსული იქნება და შეეცადა, რომ ეს ყოველივე წუთი და ეს დრო გამოიყენა, რომელიც ეხა გაქვს. იმიტომ რომ თუ ჩვენ დავიწყებთ წუწუნს იმის შესახებ, რომ არაფერი არ გამოგდეს, თუ ჩვენ დავიწყებთ წუწუნს იმის შესახებ, რომ შეუძლებელია, თუ ჩვენ დავიწყებთ, რომ აი ყველას მე არ მყავს რაღაცა და წარმატებული ადამიანები არასოდეს არ აღბრუნებენ კიდევ სხვა ადამიანებს, იმიტომ რომ შეიძლება ხსმენია ხოლმე, რომ მსმენია ხოლმე სხვა სხვა ადამიანებს, რომ აღბრუნებენ მშობლებს, გარემოს, საქართველოს, რა ვიცი, ქვეყანას და ასე შემდეგ, რაც აბსოლუტურად აბსურდია, იმიტომ რომ რა გააკეთე შენ ამისათვის ამ პროცესში წასულიყავი და უფრო წინ მიგეღწია რაღაცებისთვის და რასაკეთებ დღეს ამისთვის? რა ისწავლე? რასაკეთებ 2023 წელს? რა გინდა რომ ანუ მიზნები აუცილებელია რომ დავსახოთ და მივყვეთ ამ მიზნებს და ერთი კითხვა მაქვს, როგორ ავიმახოთ мотиваცია? ეს უბრალოდ აი როგორ კითხვა. ძალიან მარტივი პატარა რჩევას მობილური ტელეფონი დღეს ყველას აქვს და ძალიან კარგია თუ ვაწარმოებთ წარმატების დღიურებს და დღის ბოლოს ჩამოვწერთ ხოლმე რა გავაკეთე კარგი და რა იყო პოზიტიური, რაც მე დღის განმავლობაში გავაკეთე და ნებისმიერი რა. ნებისმიერი რა. და მე როდესაც ცუდად ვიქნები, როდესაც ნაკლები განწყობა მექნება, როდესაც რაღაცა შემეზარება, უბრალოდ ნახო რა კარგი რაღაცები გამკეთებია გუშინ წინ და ასე შემდეგ და ეს ავტომატურად ხო, ანუ არა აქვს ამას მნიშვნელობა, რაღაცა გრანდიოზული რო გავაკეთე. ხო, მაგრამ მინიმალურსაც მნიშვნელობა არის ამ თავარი. მოტივაციისთვის ეგ მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, რა და კიდევ საკუთარი თავის დაჯილდოება, იმიტომ რომ საკუთარი თავის დაჯილდოება ყოველთვის იღებს ხოლმე რაღაცა ტიპის შედეგებს, ვიღაცის თუ შეიძლება ეს დაჯილდოება. შეიძლება იყოს რაღაცა ტიპის. შეიძლება ნაყინი იყოს, შეიძლება საყურე. შეიძლება საჩუქარი საკუთარ თავს. კი, იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენ რაღაცა ტიპის პოზიტიურ რაღაცას ვაკეთებთ, თუნდაც რაღაცას ვყიდულობთ. ეს ჩვენ გვაცლებს კიდე დამატებით პოზიტივს, თქვენ ალბათ ხშირად ხსმენიათ ეს შოპინგთან დაკავშირებული პოზიტიური. როდესაც ჩვენ ცუდ ხასიათს ვართ, ცუდი განწყობა გვაქვს, რაღაცებს ვყიდულობთ, როდესაც რაღაცებს ვყიდულობთ, ამ თვით შეფასება გვიმაღლდება და როდესაც თვით შეფასება გვიმაღლდება, უფრო კარგ განწყობას ვართ და უფრო მოტივირებული ვართ. ამიტომ რაღაც პატარ-პატარების შეცენა არის ხოლმე ძალიან პოზიტიური იმისთვის, რომ მოტივაცია აღგვიმაღლდეს. დღეს ბევრჯერ ვახსენეთ ეს ფრაზა შენი დრო და ყოველ სამშაბათს ასე ხდება ხოლმე, რა ამ ფრაზას ბევრჯერ ვამბობთ, მაგრამ აი როდესაც
საკუთარი თავის დასაჩუქრებაზე საუბრობს, ბუნებრივია რომ შოპინგი და მართლა თუნდაც პატარა ნივთის ყიდო ყოველს განწყობაზე მოქმედებს დადებითად, მაგრამ მე მაქვს ესე დაკვირვებული ვარ, რომ ჩემ თავს საჩუქრად უკეთებ ხოლმე დროს. აი ჩემ დრო ძვირფასია. ხო, აღარ თითი დრო დროს შეიძლება ეს ჩემი დრო იყოს, ჩემ უღლესთან გატარებული, ჩემ თუ და მაგრამ არა, შეიძლება მეგობრებთან, მაგრამ მე ვწყვეთ. აი, რაღაცაა, როდესაც ძალიან გადავიღლები ხოლმე და მჭირდება ეს мотиваცია, სადღაც გამოვნახავ ერთსაც, რომ აი ეს 1 საათი მე გადავწყვიტო, ვისთან ვიქნები, როგორ და რანაირად. საბოლოო ჯამში მივიდივართ აქამდე, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ. და ამ დღესასწაულებზე მოვიცალეთ, არა, მე მგონი, რომ აი დრო დაგვეთმო უფრო მეტი მეგობრებისთვის, ოჯახის წევრებისთვის. ანუ ფორმაში ჩატკომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არა ხვალ, არამედ დღეს, ეხლა. ხო, და ეგ რჩევა მოგვეცი, ხა როგორ დავუბრუნდეთ აი ფორმაში როგორ ამოვარდით ხო? პირველი აუცილებლად უნდა გავაკეთოთ რაღაცა ტიპის რუტინული დისციპლინა, რომ დავიბრუნოთ ამისთვის და თუ პირველთა 12 საათზე ვიღოცებით, შევეცადოთ რომ დღე გავწეროთ და ამის მიხედვით გავყვეთ და ვეცადოთ რომ გაწერილი დღის მიხედვით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენ კონკრეტულ დისციპლინას დავუბრუნდეთ და დისციპლინა გქონდეს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, დისციპლინა, კონცენტრაცია და მოთმინების უნარი, ეს სამი რაღაცა არის გაერთიანებული, რომელიც ჩვენ წარმატებაში გვეხმარება. ამიტომ დისციპლინირებული ყოფნა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დღეიდანვე ახალდა დავიწყოთ ვიყოთ უფრო მოწესრიგებული, უფრო დისციპლინირებული, იმიტომ რომ უფრო მეტ წარმატებას მიხვდეთ და უფრო ადვილად დაუბრუნდეთ რუტინულ სამუშაო რეჟიმს, იმიტომ რომ თუ დისციპლინა არ გვექნება და ყველაზე პრობლემატური რაც არის და ეს არის რაღაცა სენი დღეს განსაკუთრებით ახალი თაობის ძილის მოწესრიგება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს სოციალური ქსელების საშუალებით ადამიანები ორ საათზე, სამ საათზე კომუნიცირებ. ნაგუში მქონდა საუბარი ერთ-ერთ ჯგუფთან, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ და ამის ორ საათამდე, სამ საათამდე, როდესაც ვიღაცას წერთ, ეს ჩვეულებრივად მიგვაჩნია, იმიტომ რომ ორ სამ საათზე მგონია, რომ არავის არ უნდა ეძინოს და სოციალურ მედიაში უნდა იყოს. მე შეიძლება რომ მივიდა ხოლმე და 6-ის ნახევარზე მე მაქვს ყველა შემიძლია მივწერო. ამიტომ და მე ვხვდები, რომ შენ გაიღვიძა და 12-ე რა დაგიშავა. ამიტომ 11 და 12 საათს და დაძინება არის მნიშვნელოვანი თემა, იმისათვის რომ შენ ენერგია ქონდეს. დაძინე დღეს გაიღვიძა ხო? ენერგია უცალოდ უნდა ქონდეს, თუ ენერგია არ გექნება, შესამსადაც რთული იქნება, ვერ იმუშავებ და ვერ დაუბრუნდები. ტვინი არ იმუშავებს. ვერ დაუბრუნდები ჩორს რეჟიმს, როდესაც შენ რაღაცა ტიპის შედეგს უნდა გახვიდე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დღევანდელი სამყარო ხოდამხოდ ერთ რაღაცა სიტყვას შენგან კონკრეტულ შედეგს. თუ შენ არ ხარ შედეგს ორიენტირებული, ვერ იქნება წარმატებული. და ერთერთაც საინტერესო რჩევებია. ნამდვილად საინტერესო რჩევებია და არ მინდა რაღაც ისე გამოვიდეს, რომ წარმატება ბევრჯერ ვახსენეთ და თითქოს ეს აუცილებლად ეხება ამ ადამიანებს, რომლებიც მაინც და მაინც ან სცენაზე დგან, ან ტრიბუნაზე, ან ტელევიზიაში. ეს ახალგაზრდა დიასახლის, რომელიც სახში ატარებს დროს, იმიტომ რომ ეს არის დაუფასებელი შრომა და ამაზე არა. დიდ ბავშვებს აცილებს სკოლაში. ძალიან აღიარეს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, თორნიკე, ძალიან საინტერესო რჩევები მივიხედეთ და მივხვდით, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ გამოვყოთ მინიმუმ 15 წუთი და დავუთმოთ საკუთარ თავს მეტი დრო. თუნდაც ძილის წინ. და დავგეგმოთ ეს ყველაფერი. და დავგეგმოთ სწორად. დიდი მადლობა. ბედნიერ წელს ვისურვებ და წარმატებულს და მთავარია რომ მიზნები გქონდეს მეგობრებო და მე მომავალ სამშაბათს შეგხვდებით. დიდი მადლობა.